მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცერცვაძე, მე-12 კლასის მათემატიკის მასწავლებელი. დღევანდელი გაკვეთილის თემა 4 კუთხედები და პარალელოგრამი. სანამ გადავალ გაკვეთილის თემაზე, უბრალოდ მინდა გესაუბროთ ჯერ ხელოვნებაზე და როგორ გახდა იվ სენ ლორანი ძალიან ცნობილი და პოპულარული დიზაინერი ზუსტად 4 კუთხედების დამსახურებით. ალბათ ეს ისტორია არ იცი და თქვენ გეომეტრია მაინც და მაინც მოსაწყენი ამბავი გონიათ და არც ისე მოსაწყენია. თავის დროზე წლების წინ მხატვარმა პიტ მონდრიანმა ესეთი ნახატი დახატა. აიღო მართკუთხედის ფორმის ტილო, პატარ-პატარა სხვადასხვა ზომის მართკუთხედებად დაყო და გააფერა და იყო ესეთი სურათი. რამოდენიმე წლის შემდეგ იվ სენ ლორანი ჯერ დიორის სახლში იყო მთავარი დიზაინერი და როცა თავისი პირადი კარიერის დაწყება უნდა და როგორც დიზაინერს უყურა კედელზე ამ ნახატს და მოუვიდა იდეა რომ ეს ნახატი გადაეტანა ნაჭერზე, დაეპრინტა ეს ნაჭერი და პატარა ჩვეულებრივი კაბები, მარტივი კაბები შეექმნა. ამ მართკუთხედების ფორმის ნაჭრით. შექმნა ესეთი კოლექცია, მისი პირველი კოლექცია ზუსტად ესეთი აი ამ მართკუთხედებიანი კაბები იყო, რომელიც სხვადასხვაფრად იყო გაფერადებული და გახდა ძალიან ცნობილი, იმიტომ რომ იმ ეპოქაში მარტო ყვავილები და მაქმანებიანი კაბები იყო ძირითადად მოდაში და ეს იყო ძალიან უცხო და დიდი სიახლე. აი ესე, ვინც დიზაინერობასაც აპირებთ, გირჩევთ გეომეტრიის სხვადასხვა ობიექტები ისწავლეთ, რა იცით, რაში დაგეხმარებათ. მოდით ახლა ვისაუბროთ გეომეტრიაზე და გადავიმეოროთ, როგორც შევთანხმდით, ძირითადი თეორია, რომლის გადამეორება მარტო ხანდახან არ გიყვართ ხოლმე და ერთად მოდი გადავიმეოროთ. რას ეწოდება მრავალკუთხედი? მრავალკუთხედი არის შეკრული, ტეხილი, შემოსაზღვრული სიბრტყის ნაწილი, რომელიც შედგება 3 ან მეტი გვერდისაგან. მრავალკუთხედის გვერდები ერთმანეთს არ კვეთს. აი ესეთი ტეხილი ვიცით რომ ეს არის, ხო? და შეკრული ტეხილი უნდა იყოს. მრავალკუთხედები არსებობს ამოზნექილი და არა ამოზნექილი. აი მაგალითად ეს რას ნიშნავს? რომ თუ ნებისმიერი გვერდის გაგრძელება სხვა გვერდს კვეთს, ეს არის არა ამოზნექილი მრავალკუთხედი. აი ამ შემთხვევაში ნებისმიერი გვერდი რომ გავაგრძელო სხვა გვერდს, აი ესე არ კვეთს. ეს არის ამოზნექილი მრავალკუთხედი. ანუ ამოზნექილი, არა ამოზნექილი. ახლა ნახეთ, დავადგინოთ კავშირი. ანუ მე როგორც შევთანხმდით მინდა ხოლმე ხშირად თქვენ თვითონ უკვე განვლილ ცოდნას თავიდან შევხედოთ და აღმოვაჩინოთ ხოლმე კანონზომიერებები, რომ ფორმულები რომ დამახსოვრებული გაქვთ უბრალოდ ფორმულებად, მე რთული გეჩვენებათ მათემატიკა და ეხლა მოდი თავიდან აღმოვაჩინოთ კანონზომიერებები. ჩვენ ვიცით, რომ სამკუთხედის შიგა კუთხეების ჯამი 180 გრადუსის ტოლია, ამაზე უკვე 3-4 გაკვეთილის წინ ვისაუბრეთ. მოდით ახლა ავიღოთ ამოზნექილი მრავალკუთხედი. და რა იქნება შიდა კუთხეების ჯამი? აი ესე გავავლოთ დიაგონალი, მივიღე 2 სამკუთხედი. აი ამ სამკუთხედში ნახეთ, ზედა სამკუთხედის კუთხეების ჯამი იქნება კუთხე 1 პლუს კუთხე 2, კუთხე 3, 180 გრადუსი, ქვედა სამკუთხედში, კუთხე 4 პლუს კუთხე 5 და 6, 180 გრადუსი. ხო? და მთლიანად კუთხე 1 და კუთხე 6 ერთად აი ეს კუთხეა. კუთხე 3 და კუთხე ეს. ანუ მთლიანად გამოვიდა 2-ჯერ 180. ესე იგი, თუ 4 კუთხედი გვაქვს, შედგება ესე იგი 2 სამკუთხედი, 180 ჯერ 2, 360 გრადუსია შიდა კუთხეების ჯამი. აქ არის კიდე ნაჩვენები 1, 2, 3, 4, 5, 6, 7 კუთხედი, ხო? დავითვალო 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ანუ 7 კუთხედში ნახეთ, ეს შევაერთე, აი ესენი. ანუ წვეროებთან და მივიღე 1, 2, 3, 4, 5 ცალი სამკუთხედი. ნახეთ, თითოეული სამკუთხედის კუთხეების ჯამი 180-ია ვიცი. მაგრამ აი ნახეთ, აი ყველა ერთად აი ეს კუთხე ამ კუთხეს ადგენს, აი ეს 2 კუთხე, აი ამ კუთხეს თვითონ მრავალკუთხედის კუთხეს ადგენს. აი ეს ამ 2 კუთხის ჯამი მრავალკუთხედის კუთხის ჯამია. ანუ 7 კუთხედის შემთხვევაში მაქვს 5 ცალი სამკუთხედი და შიდა კუთხეების ჯამი არის 180 ჯერ 5. ანუ გვერდი 2-ით ნაკლები, ხო? ანუ თუ მაქვს 7 გვერდი, 5 სამკუთხედს ვიღებ და შიდა კუთხეების ჯამია 180 ჯერ 5. 6 შემთხვევაში იქნებოდა 4 სამკუთხედი, შიდა კუთხეების ჯამი 180 ჯერ 4. 5 შემთხვევაში მივიღებდი 3 სამკუთხედს, შეამოწმეთ თქვენის ნახაზები და დახაზეთ 180 ჯერ 3 და შემიძლია დავადგინო ესეთი წესი, რომ ამოზნექილ მრავალკუთხედში თუ გვერდების რაოდენობა არის n
შიდა კუთხეების ჯამი იქნება 180 ჯერ n-2. არც ისე ძნელი დასადგენია, ხო? ანუ ასე რომ მათემატიკას გთხოვთ კიდევ ერთხელ ამ ასაკში შეხედეთ თავიდან და მინდა რომ კურსის ბოლოს მათემატიკა მარტივ საგნად მოგეჩვენოთ. რას ეწოდება პარალელოგრამი? პარალელოგრამი ეწოდება 4 კუთხეც, რომლის მოპირდაპირე გვერდები პარალელური, ანუ ამოზნექილოდ კუთხეც, რომლის მოპირდაპირე გვერდები წყვილ-წყვილად პარალელურია, ეწოდება პარალელოგრამი. ახლა რა ხდება? ნახეთ, AC და BC ერთმანეთის პარალელურია, AB მკვეთია. ჩვენ რა ვიცით? რომ როცა ორი პარალელური ჭრფე გადაკვეთილია მესამე ჭრფით, შიგა ცალმხრივად მდებარე კუთხეების ჯამი 180 გრადუსია. ანუ კუთხე A პლუს კუთხე B არის 180 გრადუსი. ანალოგიურად, ჩვენ ვიცით, რომ ამ ოთხკუთხე ისეთი ოთხკუთხედია, რომელიც მოპირდაპირე გვერდები აუცილებლად პარალელურია. AB და CD პარალელურია, გადაკვეთილია BC ჭრფით, ესე ვთქვათ. ამიტომ კუთხე B და კუთხე C შიგა ცალმხრივად მდებარე კუთხეებია და ამათი ჯამიც 180-ია. ანუ კუთხე B პლუს კუთხე C 180-ია. რა გამოვიდა? კუთხე B-ს კუთხე A-ს მიუმატებ თუ კუთხე C-ს მაინც 180. ესე იგი დადგინდა, რომ პარალელოგრამში ერთ გვერდთან მდებარე კუთხეების ჯამი 180 გრადუსია, ანუ მახვილს მიუმატოთ ბლაგვი 180-ია და მოპირდაპირე კუთხეები ტოლია, ხო? ანუ უკვე თან ერთი, ანუ ოთხ კუთხეში ერთი რაღაცის ცვლილება გამოიწვია უკვე ამდენი რაღაცის ცვლილება, ხო? ანუ მივიღეთ, რომ მოპირდაპირე ერთ გვერდთან მდებარე კუთხეების ჯამი 180 გრადუსია. მოდით ახლა გავავლოთ დიაგონალი. აი ესე. ხო? და რა მივიღე? სამკუთხედი A, B, C და სამკუთხედი A, D, C. რა ვიცი ამ ორ სამკუთხედზე? B და D ერთმანეთის ტოლია. ორი პარალელური ჭრფე მესამით გადაკვეთილია, ნიშნავს, რომ აი ეს კუთხე ამის ტოლია, აი ეს ერთი ამის ტოლია. და რას მივიღებთ, რომ თუ ეს კუთხეტოლია, ანუ ორი კუთხეტოლია, მესამე ტოლია, ესე იგი, სამკუთხედ ABC-ს და ADC სამკუთხედს ერთი გვერდი და მასთან მდებარე კუთხეები ტოლი აქვთ, ესე იგი, სამკუთხედის ტოლობის მეორე ნიშნით სამკუთხედები ტოლია. ეს სამკუთხედები ტოლია, რაც ნიშნავს, რომ AD უდრის BC-ს, AB CD-ს. საერთოდ უმნიშვნელოვანესია სამკუთხედების ტოლობის ნიშნები. და მე-7 კლასში ნასწავლი თეორია, რაც გაქვთ ძირითადად ამ მერვე კლასში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდებისთვის. გთხოვთ გადაიმეორეთ და კიდევ ერთხელ გადახედეთ თეორემების დამტკიცებას, იმიტომ რომ ამოცანების ამოხსნის დროს განსაკუთრებულად სჭირდებათ ეს მარტივი თეორემები. რომ შეიძლება იცოდეთ ეს თეორემები, როგორც უკვე გახსოვთ, ცოდნაში გაქვთ და იცით, თუმცა თუ ესე მსჯელობით და დასაბუთებით გაიმეორებთ, ძალიან მიხვდებით, ძალიან დაგეხმარებათ ამოცანების ამოხსნაში, ამას გზადაგზა მიხვდებით. რატომ გავიმეორეთ ეს მარტივი საკითხები? ნახეთ, აი ერთ-ერთი კითხვა წლევანდელ გამოცდაზე ესეთი იყო. პარალელოგრამის ორი კუთხის ჯამი 200 გრადუსია, აი დავხაზოთ პარალელოგრამი. ორი კუთხის ჯამი, რას უდის პარალელოგრამის მახვილი კუთხე? ჩვენ ვიცით, რომ მახვილის და ბლაგვის ჯამი 180 გრადუსია ერთ გვერდთან მდებარე. თუ ორი კუთხის ჯამი არის 200, ნიშნავს, რომ ორი ბლაგუ კუთხე იგულისხმება. ორი ტოლი კუთხე იგულისხმება. მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ მოპირდაპირე კუთხეები ტოლია, ამიტომ და მოპირდაპირე კუთხეები ტოლია და ორი განსხვავებული კუთხის ჯამი 180-ია, ხო? ამიტომ, რადგან ორი კუთხის ჯამი 200-ია, ესე იგი ტოლია, ესე იგი თითო 100-ია, ანუ ბლაგვია ეს. და მახვილი იქნება 80. ნუ არაფერი რთული აქ განსაკუთრებული არ იყო. პარალელოგრამის ორი კუთხის ჯამი 150 გრადუსია, ანალოგიური ამოცანა. ორი კუთხის ჯამი 150 გრადუსია, ნიშნავს, რომ ეს ორი კუთხე ტოლია და თითოეული 75 გრადუსია. და რას გეკითხებიან? ბლაგვი რას უდრის? ნუ მახვილი და ბლაგვის ჯამი ერთად 180-ია, ეს გამოვა 105, დაკვირდით რა წერია 115, 105. ხანდახან მექანიკური შეცდომის 115-ს ხაზავენ, კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, მექანიკური შეცდომები არ დაუშვათ.
პარალელოგრამში დიაგონალები გადაკვეთის წერტილით შუაზე ყოფს ერთმანეთს, ესეც ასევე სამკუთხედების ტოლობიდან მოდის და მინდა რომ თქვენით დაამტკიცოთ და დაასაბუთოთ, გადაიმეორეთ სამკუთხედების ტოლობის ნიშნებიდან. და რა არის რომბი? რომბი არის ისეთი პარალელოგრამი, რომლის ყველა გვერდი ტოლია. ანუ ნებისმიერ პარალელოგრამში მოპირდაპირე გვერდები წყულწულად პარალელურია. ამ წყულწულად პარალელურობამ გამოიწვია, რომ მოპირდაპირე კუთხეები და გვერდები ტოლია, ეს უკვე ვიცით. ეხლა რა არის? რომბი ისეთი პარალელოგრამია, რომლის 4-ვე გვერდი ერთმანეთის ტოლია. ამ 4-ვე გვერდის ტოლობამ რა გამოიწვია? ჩვენ ვიცით, რომ რადგან რომბი პარალელოგრამია, დიაგონალები გადაკვეთის წერტილით შუაზე იყოფა და დაემატა, რომ დიაგონალები მართი კუთხით კვეთს ერთმანეთს და ასევე კუთხის ბისექტრისებია. რატო კვეთს მართი კუთხით ერთმანეთს? ძალიან მარტივია. ნახეთ, აი ეს ABC სამკუთხედი რო განვიხილოთ, ხო? მე ხო ვიცით, რომ როგორც პარალელოგრამის დიაგონალები გადაკვეთის წერტილით შუაზე ყოფს ერთმანეთს. ABC სამკუთხედი ტოლფერდა, იმიტომ რომ განმარტების თანახმად რომში გვერდები ტოლია. და აი ამ სამკუთხედში BO გამოდის მედიანა. და მე ვიცი ტოლფერდა სამკუთხედში მედიანა ასევე სიმაღლეც არის, ასევე კუთხის ბისექტრისაც. აი ესე მარტივად დასაბუთდება ყველაფერი, წინარე ცოდნა თუ გახსოვთ. ამიტომ ჩემთან ერთად გთხოვთ მარტივ თეორიებს ყურადღება მიაქციეთ. რა ხდება მარტკუთხედში? მარტკუთხედში ყველა კუთხე ტოლია. ანუ ყველა კუთხე ტოლია, ისეთი პარალელოგრამია, რომელშიც ყველა კუთხე ტოლია და თითოეული კუთხე 90 გრადუსია. მარტკუთხედში დიაგონალებია ერთმანეთის ტოლი და კვადრატი. ნუ კვადრატი უკვე არის ისეთი პარალელოგრამი, რომლის ყველა გვერდის ტოლია, ყველა კუთხეც ტოლია და კვადრატში ყველაფერი ხდება უკვე. დიაგონალები გადაკვეთის წერტილით შუაზე ყოფს ერთმანეთს, მართი კუთხით გადაიკვეთება, კუთხის ბისექტრისები, ანუ კვადრატი რაღაცა გაგებით უკვე სრულყოფილია, ხო? ახლა გადავიდეთ შემდეგზე. ეს რომში დიაგონალები კუთხით შუაზე ყოფს, გავიხსენეთ და რა მნიშვნელოვანი თეორია მინდა გითხრათ. როდესაც 4 კუთხედი არის წრეში ჩახაზული, მოპირდაპირე კუთხეების ჯამი არის ყოველთვის 180 გრადუსის ტოლი. და როცა შემოხაზულია გვერდების ჯამი 180 გრადუსია, ეს გთხოვთ გადაიმეორეთ. აი ნახეთ, ჩვენ ვიცით, რომ თუ აი ეს არის, როცა წრეში კუთხეა, ეს არის ცენტრალური კუთხე და რომელ რკალსაც ეყრდნობა, იმის ტოლია. და კუთხე, რომლის წვეროც არის წრეწირზე და აი ამ რკალს ეყრდნობა არის, აი ამ მისი შესაბამის ცენტრული კუთხის ნახევარი, აი ამ რკალის, რომელსაც ეყრდნობა ნახევარი. ნახეთ, ალფა არის CBD რკალის ნახევარი, ბეტა არის CAD რკალის ნახევარი. ნახეთ, ორივე ერთად, ნახეთ ეს აი ალფა, აი CBD რკალი და DAC რკალი, ხომ მთლიან წრეში შემოსაზღვროს, ანუ 360 გრადუსიანია. შესაბამისად, ორივე ერთად არის მთლიანის ნახევარი. ეს უბრალოდ აი ესე მარტივად ვეცადე დავემტკიცებინა. უბრალოდ გადაიმეორეთ ეს, იმიტომ რომ ხშირად ამოცანებში გამოგადგებათ. აი იქ არის ამოცანა ღვაბერიძის ამოცანათა კრებულიდან. გთხოვთ ღვაბერიძის ამოცანათა კრებული, თოფურის ამოცანათა კრებული, რომელი კრებულიც გაქვთ კიდევ არის უამრავი კრებული. აიხეთ ამოცანათა კრებული და მარტივი ბევრი ამოცანა ამოხსენით, იმიტომ რომ თეორია ესე და ესე უფრო გაგიჯდებათ თავში და ცოდნა გაგიმტკიცდებათ. რატომ გეუბნებით მარტივი? იმიტომ რომ ხშირად ეს მარტივი თეორიები რთულ ამოცანების ამოხსნაში ძალიან გვეხმარება. ასევე ერთფულიანი ამოცანაში რო ქულა მოიპოვოთ ხოლმე, მაგაშიც ძალიან დაგეხმარებათ. ამით ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი დასასრულს მივუახლოვ და გემშვიდობებით შემდეგ გაკვეთილამდე.